Hello, Sastavi, Mogesal, with Megobre Bok, Idevet Hell, Dagi Brundit, Isavdaisavo opening it. Dajan opened Jello Tiramisus account, Urmesima Loba, Tiramisus Pirolection, Dobby Trees, Da Mere Imitrisum, Shemugrova Utebida, Gokatabinips openings. Moglet, gada videt, ukve pirdapir, chven egreve inventorshi da vnakhot rebi gok gasaxsneli. 35 tsali, zalyan magari premium crate gvaqs, 30 tsali safli crate da 20 tsali classic crate megobrebo da vimedovneb rom tiramisus dges chven gavakharebt da kai ragatsels dauqrit. Nu rogoz qovtvis davitsqeb safli crate-ebit და გავხსნი ამას 10-10 სასტავი, იმიტომ რომ მოგიხსენება ცაფლი არ გვანებიურებს ხოლმე კაი რაღაცებით და სულ ყრის თითქმის დროებს. სასტავ ყურების პერიოდში გეტყვით რომ ჩე აღწერაში იქნება ჩემი ინსტაგრამის ლინკი და თხოვნა მექნება რომ გადმომყვეთ და აუცილებლად დაამაფოლოვოთ. უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთანგანს, რომელიც გადმოყვათ. მოკლედ, სიმღერები და ყველაფერი დროებითი. დაუშვა შემდეგი 10 ბარემ და მეკვეთ, რომ ძალიან არ გაგვეწენოს ვიდეო, არ დავსწრებავ და ვნახოთ რამეს ამოგვიგდებს თუ არა. დროებითი, სილვერები, დროებითი აიტემი, სილვერი, დროებითი არბალეტი, დროებითი ეს რა არის? გონი მიღები თუ რა არის და სილვერები ბოლო 10 და გარანტირებულს მოგცემს უეჭველი რაღაცას და ნახოთ არც ამას არ დავსკიპავ დავაკვირდეთ წავიდე დაასვი რამე შეშობელ ყნუტო რამე დაგვიგდე არა სულ დროებითები სილვერები და უბრალოდ მატერიალები და გრაფიტები აი ნახოთ გარანტირებული მაინც თუ გვაჩუქებს ნორმალურ რამეს ჩვენ გვინდა რა? აი ეს აიტემი გვინდა უეჭველი ანესკინი გაასწორებდა. აი. აი რაღაცა მახინჯობა შარვალი მოხცა. რას გავს ხوارღად დაო. აი ეს შარვალი მოხცა სამუდამო მხოლოდ და მხოლოდ ეს შარვალი ავიღეთ იმიდან. საფლის 30 კრედიტიდან მეგობრებო და საშინელება. კარგით. გადავიდეთ ახლა ჩვენ კლასიკ კრეიტზე, რომელიც გვაქვს 20 ცალი. წავედით. სათითაოდ გავხსნი ამას და ერთხელ გავხსნი 10. 5-ს გავხსნი, თან დავსკიპავ, მე 10-ს გავხსნი. უპა, ბაგისკინი ამას ხშირად აგდებს და სავარაუდოდ ექნება, არ ვიცი, გადავხედავ აუცილებლად. და მე კიდევ 5-ს რა, ნახოთ, შეიძლება დავსკიპოთ, დავსკიპოთ, დაი. ოუ, რა ნიღბებს ეს ბიჭო, რა ნიღბებს. ავიდა ლედუში 20 სილვერი. შემდეგი 30 სილვერი. რამე ამოგვიგდე რა, რამე ამოგვიგდე რა, ეს ჩანთა, ეს ჩაპუტი, ეს კალაშნიკოვი, რა ვიცი მე. სულ გაჟემოტდნენ ეს PUBG-ს ადმინისტრატორები. სულ გაჟემოტდნენ. დავაი 10 ერთად დავწხოთ. 5 არაფერი არ დაგდო და 10 ერთად იმედია რამე საინტერესოს და გულის გამახარებელს ამოაგდებს. აბა ხალათი არ გინდა? აბა ოპა შენიერის კარელის კინი იმედია არ ქონდა მეგობრებო. იმედი მაქვს კიდე გეყოფაო. კარგი, თუ გეყოფა მაშინ სათითაოდ კიდე 5 ცალი გაუშვათ. 30 სილვერი, გრაფიტი 3 ცალი. მე სტაფამაინს დაგვიწყებს თორაფერი. შემდეგი 20 სილვერი და 2 მაგ დარჩენილი გონი სათვალე. ბოლო არა, 1 გაქვს დარჩენილი და რამე დააგდე. ნახე რა მაგარი აიტემია დაგვიგდე. რა შეშობელ ყნუტო დააგდე. ოპა. ეხა უყურე სასტავ აქ რა ხდება. ეს რა ჩავაც ჩვენ? ეს მოიცადე, ესე იგი, ახსნ დროებითი, ახ დროებითი. აი, აქ რა ჩავაცვით ხო? ეს არის დროებითი. ეს მოუხდება მგონი ქონია თან რა, ვინმე? კაი, სკარელი ნახოთ. სკარელი
ძალიან მაგარი სკინი ქონდა, მაგრამ ესეც ძალიან მაგარია დამეთანხმებით. და სკარელზე ამდენი სკინი აქვს უკვე შეხედეთ. ხო, კიდე გადავხედოთ აქ რა გვაქვს. არბალეტი გვაქვს დროებითი სამწუხაროა. პარაშუტი გვაქვს ასევე დროებითი, მაგრამ ძალიან მაგარი პარაშუტია ეს რაც აქვს. და ნუ გადავიდეთ მეგობრებო, დროა რო გადავიდეთ გემრიელ ლუკმაზე და რაც საფლიმ და პრემიუმმა საკლასიკმა არ ამოგვიგდო, იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პრემიუმი მაინც ამოგვიგდებს და რაღაცა გულს გაგვიხარებს, არ ვიცი. დიდი იმედები მივდივართ, ერთი სამს მინიმუმ ლეგენდას ვაგდებთ, მაგრამ იქნებ ერთი ხუთი ცალი დავაგდოთ. პირველზე 20 სილვერი, შემდეგ ოპა, რაღაცა ზედა მოგცა, თითქოს ისე და გულს გაუხარდაო. ოპა, კიდე არა რეპერის ქუდი. შემდეგი, ვა, რეპერის ქუდი და რეპერის ზედა, იქნებ ავაწყოთ თლიანად ეს მანი, თუ არ აღვნახები რა თქმა უნდა. და 20 სილვერი და დავაი დავწყოთ ახლა 10 ერთად, მეგობრებო, 10 ერთად. ავიდა ერთი ლეგენდარი გარანტირებული მეხუთეზე გვიდევს და იმედია გარანტირებულის გარეშე ეს ეს არის ხა გარანტირებული ფრანკენშტეინის თავი და დაგვიგდე რა. მიდი ახლა მაინც ბიჭო მაგარია ჩამახებს, ბრატ, იმენა მაგარია ჩამახებს. კაი, მეხუთეზე გვაქვს კიდევ გარანტირებული სასტავა. წავიდა ფეხსაცმელი. არა ბიჭო, არ შეება იმენა. კაუ, ეს თმა, იმენა თავები ამოგო. თმა კაია, კიდე ნორმალურია. დადე რამე შეშო ბელკნუტო, დადე. არქნა დაგვჩა 10 ცალი პრემიუმ კრედიტი დაგვჩა და ამას სათი თავად გავხსნი ახლა, იმიტომ რომ ერთი ველოდება წინ გარანტირებული ლეგენდარი და იმედია ერთ მაინც დავახდებ ზედმე. აბა ბიჭო, ეს ფეხსაცმელი მე რამდენი დამოაგდო რა. დავაი დასვი კიდევ ეს ჩაფუტი, ისა ის ქუდი ამოგდო და ეხა გვაქვს გარანტირებული სასტავა. ეხა გვაქვს გარანტირებული ჩანთა. კარგია, ეს ჩანთა კიდე ნორმალურია, ეს თავები არ ვარ გასასტავ დამეთანხმებით ალბათ. და ძალიან ეხა ისე ხუთი ცალი უნდა გავხსნა ისე რომ და მისვიათად რომ დაგიმართლოს პროსტა ისე ნახეთ ალბათ 20-დან მარტო გარანტირებულებს დაგვიყარა და ძალიან უიღბლო გამოგვივიდა ეს ოფენინგი სასტავდა. ძალიან უკმაყოფილო ვარ და ერთამის უმედია არ გაგვიბრაზდება რომ ასე ნორმალური ვერაფერი ვერ დავუდგეთ. ერთამის ბოლო გვაპატიე, ჩვენი ბრალი არ არის, დაგვიჟმოდნენ ეს PUBG-ს ადმინისტრაცია. ორი ცალი დავჭა და იმეც ავკარგავ რომ რამეს დავაკეთე. 20 და ბოლო დასი. დააგდე რამე ნორმალური ლეგენდარი. დააგდე შენი 20 სილვერი. ხო, გადაახვიე, გადაახურდავე და მე რაც უნდა გააკეთო იცი. მოკლედ გადავხედოთ ახლა, მოდი ინვენტორს, ისე ინვენტარს. ასევე, აი რა ჩემ ფეხებად გვინდოდა, მამენტო რაღაცა სერიოზული რაჟა. და ეს თმა მოგცა, როცა ეს თმა გვაქვს, რა თქვინდა ჩვენ ეს თმა. მარა თავები ბლომად დაუკრო და ნახე ეს ქუდი ორჯერ ამოგვიგდო. მე კიდევ ეს ამოგვიგდო, რომელიც არ ქონდა, ეს ამოგვიგდო, რომელიც არ ქონდა, ეს და ეს. ასევე, ანუ ეს შარვალი ამოგვიგდო, ეს თლიანად ფულსეტი ამოგვიგდია, როგორც ჩანს. და კიდე რაღაცა იყო, მარა დავკარგე. კარგი, ეს ფეხსაცმელიც ამოგვიგდო. 4 ჯერ ამოაგდო ეს ფეხსაცმელი. 4 პრემიუმ ყუთი, მეგობრებო, ამ ფეხსაცმელში. და ჩანთა გვაქვს, აი ეს. კარგი ჩანთა, სხვათაშორის. და დანარჩენი არაფერი. სარასკუთები ხო არ აქვს გასახსნელი, შევხედოთ. მოკლედ სასტავი, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და დააწერეთ კომენტარებში კიდევ ერთხელ თუ ვინ რა მოაგდეთ და რამდენი ყუთი გახსენით სასტავ აუცილებლად.
მე კი რა თქმა უნდა დაგემთხვდებით მომავალ ვიდეომდე. სასწაული.